ის მერვე კლასში სწავლობს. Მისი ინტერესთა სფერო მრავალმხრივია და მრავალფეროვანი. Სიმღერა, ასტრონომია, ფეხბურთი, მათემატიკა და ახლა უკვე დიპლომატია სანდროშონიას გადაცებების ჩამონათვალია. ბავშვობიდან მიყვარდა ყოველთვის ასტრონომია, სხვადასხვა პლანეტებზე წიგნები მაქვს უამრავი წაკითხული და ყოველთვის მიზიდავდა, მაგრამ ამ ბოლო დროს უფრო ჩემი დისკსაც გავყევი და დიპლომატიამ და საერთაშორისო ურთიერთობებმა დამაინტერესა. Ну, ჩემი ჰობი, რა ვიცი, ალბათ ფეხბურთი. ძალიან მიყვარს ფეხბურთი საერთოდ, დიდი გულშემატკივარი ვარ და ბავშვობიდან მიზიდავს ეს სპორტი. Სანდრო და მისი და-ძმები სამნი არიან: სალომე, სანდრო და გიორგი. Саломе упросия. Иване Джавахишвили სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობს საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. Сандрос ამ სფეროთი დაინტერესება უпрос დას უკავშირდება. Ჩვენს ინტერესს ყველაფრის მიმართ, მათ შორის ჩემი პროფესიის მიმართაც, მე ვსწავლობ საერთაშორისო ურთიერთობებზე. Да, რო დავაკვირდი, რო აინტერესებდა დიპლომატი და ძალიან ბევრი კითხვა სვავდა, მე თვითონ ვიღებ ხოლმე რაღაც პროექტებზე ინფორმაციას და გავიგე, ახალგაზრდა დიპლომატთა კლუბი ატარებდა გაეროს ისტორიული კრიზისების მოდელირებას, ეს ყო ეს პროექტი ტარდებოდა ანაკლიაში და ვურჩში. ამის შედეგად, ნუ თვითონ თავიდან დაინტერესდა, იყო ეს ინფორმაციულ შეხვედრებზე, დახა თვითონ კონცეფცია როგორი იქნებოდა, დაინტერესდა და წავიდა. ის იყო ოპეკის, ეგრეთ წოდებულ ოპეკის კომიტეტში, ეს არის ნავთობის კრიზისის კომიტეტი. სადაც იყო ვენესუელას წარმომადგენელი და ეს არის მოდელირებები, ანუ ბავშვები რეალურად ზუსტად იგივე საკეთებენ, რასაც გაეროში, უბრალოდ რა თქმა უნდა, ეს არის დადგმული და სიმულირებული. ძალიან დიდი ცოდნა მივიღე მაგალითად, როგორ უნდა ისაუბრო ამ შეხვედრების დროს. ვენესუელას წარმომადგენელი ვიყავი, ნავთობმოპოვებელი ქვეყანა ეს და ვიყავი 1973 წლის ნავთობის კრიზისის კომიტეტში. გიორგი უმცროსია. იგი ქართული ხალხური ცეკვებითაა გადაცებული. Упрос ამიკოსთან მეგობრობს და რჩევებისთვისაც ხშირად მიმართავს. გაკვეთილებს რომ მეცადინეობ, სულ მეუბნება, მე ჩემი როდესაც ხში არა, ჩამბარე გაკვეთილი და მაწერენებს მათემატიკას. ზოგჯერ ვეკითხები რაღაც რაღაცებს, როდესაც ტელევიზორს უყურებთ რამეს და სულ რაღაც უფრო და უფრო კარგ რაღაცებს სანდროსგან ვიგებ. Сандрос უამრავ დიპლომსა და სიგელშორის არის საქართველოს საუკეთესო მოსწავლეთა კლუბის წევრობის სერტიფიკატი, რომელიც მას წელს სხვადასხვა ოლიმპიადებზე მიღებული შეფასებების გამო მიანიჭეს. მაღალი აკადემიური მოსწრების წყალობით შარშან დენთა სამინისტროს მიერ ორგანიზებულ სლოვაკეთის საზაფხულო ბანაკშიც მოხდა. სანდრო შონია ქალაქ თბილისის მწვანე სკოლაში სწავლობს, არის ინტელექტუალთა კლუბის წევრი. პედაგოგებისთვისაც და მეგობრებისთვისაც სანდრო გამორჩეული და მისაბაძია. ნიჭიერი ბავშვია, კარგი ანალიტიკური უნარის პატრონი. Უყვარს ისტორია, განსაკუთრებით საქართველოს ისტორია. უახლესი ისტორია და ნუ თავისთავად აფხაზეთის ტრაგედიის პერიპეტიები, დეტალები. რა ვიცი, მე ფიქრობ, ასეთი ბავშვებით ჩვენ შევძლებთ აფხაზებთან ურთიერთობის დამყარებას და თუ იქაც ესე დონეზე ასწავლიან ისტორიას, გასაგებია როგორც და რაღაც, მაგრამ დიალოგი, დიალოგი, დიალოგი და ამხრივ და მეხარია, რომ ესეთ თაობა მოდის და ესეთი ბავშვები იზრდებიან. პირველად მეხუთე კლასში იყო, როცა გავიცანი და მაშინვე საოცარი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე, იმიტომ რომ მეხუთე კლასად ბავშვს ჰქონდა საოცარად სხარტი და ელასტიური გონება. Да, арачолбру сигრმეში მეაქვს კიდე ყველა საკითხი და ყველა დეტალი. სანდროს აქვს ერთგვარი თავისებური გამოსვლის მეთოდი მათემატიკაში, რაც იწვევს ჩემ აღფრთოვანებას და იზეპირად ამრავლებს საკმაოდ დიდ რიცხვებს. გაკვეთილზე ძალიან გვეხმარება ხოლმე მისი, ასე ვთქვათ, ზეპირი დიდ რიცხვების გამოსვლის ხერხი და მეთოდი. ჭკვიანია, ასევე ძალიან კარგი გამორჩეულია მათემატიკაში, ძალიან კარგი გასწავლის მათემატიკას. ძალიან კარგად მეგობრობ, იმიტომ რომ არის კომუნიკაბელური ბავშვი, უყვარს то родится თავის მეგობრებს ეხმარება, ანუ შესაბამისად კეთილია ძალიან და ანუ მეგობრობაში ძალიან, როგორ გითხრათ, ახლა არის კარგი მეგობარი ძალიან. სანდროს ოჯახი გალიდანაა. მისი ბებია და ბაბუა ახლაც იქ ცხოვრობენ. ბებია და ბაბუა ჯერ კიდევ აფხაზეთში არიან და ხშირად ჩავდივართ ხოლმე მე, ჩემი და დედა ჩემი, ჩემი ძმაც. მაგრამ ну ცოტა რთული არის გადასვლა. მიუხედავად ამისა, მაინც ვახერხებთ. იმიტომ მიყვარს, ну, რა ვიცი, ხა სოფელი ყველა ბავშვს უყვარს ჩემი აზრით და მით უმეტეს ძალიან ლამაზი ადგილი არის და რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორია დაუკარგეთ ჩემი აზრით.